ახალი ზღამე იყო. ყველა მაგიდასთან ვიჯექით და აღნიშნავდით ახალ წელს. როდესაც მე კარების ხმა გავიგონე, მაგრამ ეს უბრალოდ გადაღლილობა ჩავთვალე და საუბარი გავაგზავნეთ. შემდეგ კი შევაკითხეთ, თუ რატომ დაშვდნენ ის და მისი ქმარი. მან კი მომიყვა ამბები, რომელს უყოლა ძალიან არ უნდოდა. მისი ქმარი მას ყოველ საამოს სცემდა. ის ქმარი არ იყო უბრალოდ პიროვნება, ის ძალიან შეშიში ადამიანი იყო. ის ციხეში შეიჯდა ორჯერ. გალისცემისთვის, ერთხელ კი გაუპატიურებისთვის. ის სულ მეჩხუბებოდა მე, იზავთა ჩემი მეგობარი. შეშიში სახით მეყურებდა, როდესაც სამსახურში მიდიოდა. ამისათანა შეუძლებელი ხდებოდა და მე უბრალოდ გავშორდი მას. მან კი მითხრა, რომ ახალ წელს შემზე შურში ზიებდა და მანანებდა ამ გადაწყვეტილებას. ეს რომ მეშინოდა ამის. უსებ კარებზე კაკუნი გაიცმა, ჩვენ ძალიან შეშინებული ვიყავით, რადგან ვიცოდით, ვინც იყო კარებთან. კარები როცა გავაღე, ჩემი დაქალის ქმარი იყო. სანტა-კლაუსის ფორმაში და ხელში შეშუქრები ეჭირა. მან გამიხინა და მითხრა, რომ შეშუქრები მოიტანა, მაგრამ მას ძალიან შეშიში თვალები ჰქონდა. მის თვალებშიც კი ჩანდა, თუ რისთვის იყო აქ მოსული. შემდეგ მითხრა, რომ შემოვეშვა. მე კი არ შემოვეშვა, მაგრამ მან ხელი მკრა. მან შემოაღწია სახლში. ის ნაბიჯებით მიდიოდა და საშინელი ხმით იცინოდა. ჩვენ კი ყველა შეშინებული ვიყავით. შემდეგ მან ჩემ მეგობარს უთხრა, აი, ხომ გითხარი, რას გაიკეთებდი ახალ წელს. ეხლა კი შენ დაწნახავ. თითოეულ მათგანს ამოვხოცავთ. არც ერთს არ შევინარჩუნებ სიცოცხლეს. ყველანი მოკლებით. შემდეგ მან ამოიღო ჩანთიდან თეთრწარიანი რაღაც, თურმე ეს თოფი იყო. რამაც ძალიან შემაშინა. მან კი დაუმიზნა ჩემს მეგობარს და მოახდინა გასროლა. როდესაც გასროლა მოხდა, ის ისევ იძახდა. მე ყველას დაგხოცავთ. მან ესროლა ჩემს ერთ-ერთ მეგობარს. შემდეგ გადაწყვიტა, რომ სხვა მეგობრებზეც გადასულიყო. მე ვუყვიროდი, რომ არ გაეკეთებინა ეს, მაგრამ მან თითქმის ჩემი ყველა მეგობარი დახოცა. ერთადერთი ვისი დახოცვას ვერ მოახერხა, ეს ჩემი მეგობარი იყო. ის ყველას ისროდა. ის არ იყო ჩვეულებრივი ადამიანი. მე მდივანის უკან ვიყავი დამალული და გусმენი თუ რაც ეკეთებდა ის. მე ვცდილობდი, რომ წასულიყო და გადარჩენილიყო. როდესაც მან ხელში თოფი აიღო და ყვიროდა, აქედან ვერავინ ვერ გავა. ვერავინ გადარჩებით. როდესაც და ჩემო დაქალვა, ჩვენ საუბარი გადავწყვიტეთ ოთახში და ვფიქრობდით, თუ რა გავაკეთებინა. ტელეფონის ხაზი გადაჭრა, ასე რომ დარეკვა შეუძლებელი იყო. ჩვენ კი ვისხედით და ვფიქრობდით, თუ რა გავაკეთებინა და როგორ გადაგვარჩინო თავი. ის კი უცებ შემოიხედა და აღმართა იარაღი ჩვენზე. მე გავარბოდი, მან გაისროლა. მე ის ფეხში მოხვდა. ის ძალიან მეტკინა, ის კი მიახლოვდებოდა. იარაღი გადაეყენა და ვიფიქრე, რომ თავში მესროლა და მომკლავდა, მაგრამ ეს არ გააკეთა. უпроსტოდ ვერ, მას ჩემი მეგობარი ეცა და გახშობა დაუწყო. შემდეგ, როგორც გავარკვიეთ, მეზობლებს პოლიციაში დაურეკიათ. ეს ხმით გავიგეთ, რადგან ყველა ყვიროდა, რომ პოლიციაში დარეკეთო. პოლიცია მოვიდა და დააკავეს ის. როდესაც პოლიცია მივიდა, მას ხელში ბიჭუნა ეჭირა, მაგრამ პოლიციამ მაინც მოახერხა მისი დაკავება და გადაყვანა. ის სამუდამოდ დაიჭირეს.